ქართულოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ნაძალადევის რაიონში თია წოლუკიანი ამჯერად თემქის მეოთხე მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. წყალი, გაზი და მოუწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა ესე ძირითადი პრობლემური საკითხებია, რაზეც თემქის მოსახლეობამ კოალიციის წევრს ინფორმაცია მიაწოდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა შეკრებილ მოსახლეობას ქართულოცნების წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და გამარჯვების შემთხვევაში პრობლემის მოგვარებას დაპირდა. დიდი მადლობა. აქ არის, რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რაც აწუხებს ზოგადად საქართველოს. ეს არის უმუშევრობის პრობლემა და ეს არის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის ხელმიუწვდომობა, არის პატიმრების პრობლემები, პროპორციონერების პრობლემები, რომელიც დაახლოებით 2500-ია ნაძალადევში და მათ პოლიტიკური მიზნებისათვის იყენებს ხელისუფლება. პრობლემა ძალიან ბევრია და ჩვენ ნამდვილად დიდი იმედი გვაქვს ჩვენ მოსახლეობას და ბოლოს და ბოლოს სამების ამგებ ივანიშვილისგან ძალიან დიდი იმედი გვაქვს და ძალიან დიდ მომავალს ველით. ეს კანდიდატი არის რაფინირებული ინტელიგენტი, არაჩვეულებრივ იურისტი, კარგი ადამიანი და პოლიტიკაში დღეს თუ ვინმე შეიძლება კარგი ითქვას პოლიტიკაში მყოფ კანდიდატებზე, ერთ-ერთი კანდიდატი თეატრულ კენის გახლავს.